გაგიკეთო ცანამარმა თუ ეყანა და თუ იმდენი პატრონია რატო არ გაგიკეთო ახლა რა უფლება მიგეხმა რო ახლა რა უფლება ეხლა არა უფლება აბზუებ წვირი მიშასთან დივანიშულთან ჯერ არა გაგიკეთება წვირის აბზუებ წესიეთ მელაპარაკი აბრა აბზუებ წვირს რა თქო აბზუებ ერთი ლაპარაკი ეგა რატო ბლაცხან ერთი საინტერესო მე არც მიშას ხარაზე ვარ არც იმის ხარაზე ხო 2008-ში არჩევნებზე მოიყავეთ რა ვიყავი ხოიცით რა ხდებოდა და როგორ გეკატეთ ერთი ბიულეტენი რატო არ ჩავარდა ხოიცით ისიც და რა საპირებდი ხოიცით და გაჩერდით რა ახლა მაინც რა სიცხვილია რა რა საპირებდნენ იქნებ და აკონკრეტოთ ასაპირებდნენ და მასობრივ ჩაღრას რაც ვერ გააკეთეს ანუ გაყალბებას აბა რა შვებოდნენ და წელსაც იგივე საპირებებდნენ თავისთავად ხადია აბა